ვერ დაუძახებს ვერავინ უსამშობლოს. ესენი არიან სამშობლოს მოყვარული ვაჟკაცები. ჩემი შვილი არის ნამდვილი ვაჟკაცი, რომელსაც სულით და გულით უყვარს სამშობლო და როგორც წერილებში წერს ჩემი შვილი საქართველოს, როგორც მე ვეკუთვნი, ისე მეკუთვნის მე ჩემი სამშობლო. სინამდვილეში და ეს პატიმრები უფრო თავისუფლები არიან, როგორც ლაღები იყვნენ გარეთ, უფრო ლაღები არიან შიგნით. ვერც ერთ პატიმარს ღიმილი ვერ გაუქრეს სახეზე. ვერც გაუქრობენ, იმიტომ რომ ესენი სუფთა სიყვარულით არიან სამშობლოს მიმართ და ვაჟკაცურად და მედგრად არიან. ნამდვილი საქართველოს მეომარი ვაჟკაცები არიან. გაზრდილები და უფრო უკეთესები იქნებიან მთელი ცხოვრების მანძილზე და თუ ვინმეს მთავრობაში ეჭვი ეპარება, შეხედონ მაგათ სახეებს, თითო კითხვა დაუსვან, ყველა ერთმანეთზე უკეთესი რო ვუზით. განათლებულები, კულტურულები, შეგნებულები და მერე დასცინონ სულ ყველას, თუ დასაცინები არიან.